ოფიცრები თორნიკე მენაბდე და გიორგი ჩარექაშვილიც რეჟიმმა ცრუ მოწმეებად აქცია. მათი გვარებიც სასტიკად ნაცემი დავით გოგილაშვილის საქმეში ფიგურირებს. სულხან კიკნაძე და რევაზ წურწუმია თბილისის პოლიციის დეპარტამენტის გლდანი ნაძალადევის პირველი სამმართველოს მართლწესრიგის ოფიცრებიც ცრუ მოწმე პოლიციელები არიან. ბეატრის კლიმენკოს საქმეში. ზვიად მარგველანი, პატრულ-ინსპექტორი, ცრუ მოწმე პოლიციელი დავით გოდერძიშვილის საქმეში. ზურაბ ღარიბაშვილი და დავით მარუაშვილი, ცრუ მოწმე პოლიციელები შოთა ნარსიას საქმეში. ოთარ გელაშვილი თემურ ბეჟენიძის საქმის ცრუ მოწმე პოლიციელია. ვახტანგ აბაშვილი, პატრულ-ინსპექტორი, ცრუ მოწმე პოლიციელი ზვიად რატიანის საქმეში. მიხეილ ქაწაშვილი, ტურისტული უსაფრთხოების ოცეულის პატრულ-ინსპექტორი, ცრუ მოწმე პოლიციელი კობა ჯინიუზაშვილის საქმეში. ეს ყალბი ჩვენების მიმცემი პოლიციელების არასრული ჩამონათვალია.